Xiaomi's K-Lori ეს არის ჭკვიანი სასწორი, რომელიც აპლიკაციის დახმარებით უკავშირდება ჩვენს მობილურ მოწყობილობას და შეგვიძლია ჩვენი წონა სტატისტიკურად უმართოთ და ვაკონტროლოთ. მისი ზედაპირი არის მყარი მინისგან და ციფრები გამოისახება LED განათებით. ასევე იგი იმახსოვრებს ოჯახის თითოეული წევრის მონაცემებს და ავტომატურად ცნობს, როდესაც ვინმე მასზე იწონება. ჩვენ ასევე შეგვიძლია ავწონოთ 100 გრამამდე ნებისმიერი ნივთი თუ საჩუქარი და ასევე შეგვიძლია ავწონოთ ჩვენი ცხოველები, ან თუნდაც ბავშვები, ის ჭკვიანი, რადგანაც არის ავტომატურად ხვდება თუ რა წონა არის ჩვენი და შესაბამისად ხდება კალკულაცია ახალი წონის.